აი ყოლად მოუთმენელია ის სიტუაცია და ის ატმოსფერო, რაც ახლა საბჭოთა პარლამენტში ხდება, მეგობარს აი ხა შინაურად გეუბნებით. კითხე კიდევ, და დაჯავშნული შენობა არ შეიძლება რო პარლამენტის შენობა არის დაჯავშნული. სიცხვილი ერთი ვიწრო სორო შესაძლოა რა პირუტყული შიში გაქვს? თან ვინსი გეშინია? საკუთარი ხალხის გეშინია? ძო მთელი ოპოზიცია შესული არის. აი ან ეს ისე ყობას გეცოდინებაში. აი ყველა ქვენა გრძნობა და თვისება რა ჭირო ადამიანს კონდეს ამათ ჭირთ პოლიტიკურად რა. ხო, მე აი მე ოფიციალურად მოგმართავთ, არ ვიცი ვიღაცა, მე ცადეს მიტროფანე, ხო, კუჭავა არის დირექტორი ახლა პარლამენტისა. უნდა გცხვენოდეს კუჭავა, რომ აი ესეთი გისოსები კი არა, აღვრის ფოლადის ფურცლებისაგან შემოზღუდული შენობა. წაიკითხეთ, კაცო, პარლამენტარიზმის ანი და ბანი არის ინგლისისა და საფრანგეთისა მეთუმეტეს მეთო თავისუფალი იყო შესვლა. და ეს კონსტიტუციური გარანტია იყო, რომ ყველა ფრანგს ჰქონდა უფლება მოესმინა. რა არის ეს? ისინი რო გაქვთ, იქა დაჯავშნული ეს აი კუმგონია ეს პარლამენტის შენობა. ხო, აი რომაული ლეგიონის ფარებისგან რო აწყობენ. ხო, იცავენ, ხო და რაღაცა. ბოლო-ბოლოდ ნიკამელია შეგივიდათ იქა და შეესაზის იქა და მოხსენით ის სირცხვილი არის. ვისიც გეშინიათ, ძვირფასო ფოცება. დაგემართებათ ის და ამიტომ ცოტა გამხნევდით და მოემზადეთ რა. ან აი აპატე. აუცილებლად ეს ხელისუფლება მალე დამთავრდება. ეს უნდა დამთავრდეს გუბას პარლამენტი. ეს არის კატასტროფა და ისე დამთავრდება, რო არ მოელი საერთოდ არც წერი და არც მოვარ. მართალია უნდა იყოს. აბსოლუტურად სხვანაირი სცენარი. ხელი მსოფლიოს პარლამენტის. შემთხვევითობა იმსხვერპლებს, იმიტომ რომ სავსეა ამ ხელისუფლების და ჩვენი ქვეყნის ცხოვრება შემთხვევითობებით. და აი ეს ფაქტორს ეს სულ მაინტერესებს შიგნიდან როგორ ჩასახარ და იქე მეფში ზიხარ პარტიაში ძირითადში და აი ამ კონცეფტად ურთიერთობაში როგორი სიტუაციები აი ან გარეთ ეს კითხა როგორი ურთიერთობა ხო კატამბლები იქ რო არ გეტყვი იქ რო არ აი რო გავილ გამოვიდე რა მაგენის ფლანგზე მიყარს გასეიბა ხო და ვერ ბედავ გამარჯობას ვერ შემოხედოს ვერა არ გასაუბრეთ ო რობოტის კოც დეპუტატი მარტო თავსხრია თავშხრიანია ორივე ხელით მესარმა ორივე ხელს მარტო აი არ გადა ძინა მარ დაიგო ეს არის ბუნებრივი მდგომარეობა იქ ფულიანი ხალხი არიან სულ ეძებენ მფარველობას არ დააჭრიმოს აი გადავრიო ზი ახა ხე ხო ხედავ ერებლებსიაკრილობა იქიდან დაფა მიმართავს ქვეყანას ხო ხედავ ბიზნეს კარგაგვარე პატარა ბიზნესები არიან ხო ბიზნესები პატარა ბიზნესები ბიზნესი არ უნდა უყარდეთ წესით ხო ისე რომ აბატი რა ჩამოგივარდა ის არა ყოველ შემთხვევაში მე ნამდვილად არ ვიცოდი გუბას და საოცრებებს ხვევი. აი მე არ ვიცი, აი მეცაც გეტყვით ხალხო, აი ისე კარგად მახსოვს 92 წლის ნოემბერში რო ქუთაისში პარლამენტში შევიდა. ხო, ისა ქართული ოცრება. მახსოვს თინა და მაგისი ქმარი და თო ვივიდნენ აცების იმასთან ტრიბუნა სადაც ისინი იჯდნენ და ლაპარაკი რა თავწოს ყველას გაგვიკვირდა. რო გვიდები აისა იქ ეტაპი დამთავრდა ანტაგონიზმისა და აქ ყოველ შემთხვევაში ეკრანზე ჩანს რომ მე მაქვს ასეთი მოსაზრება მაქვს რომ მაგენს უმრავლესობა დავშალო რას ვაპირებ იცი და დავა თითოეულ მათგანთან მივალ და სელფს გადავიღებ აურა და გამოვაქვეყნე და იმავე საღამოს ბიძინა მოკვეთავს თავს არა რა ქეც იმავე საღამოს გუბას გადაეხვიე და ისე გადახეულია რა ო მაგას ქერ აბა მეგობრულეს და დაკარგავენ მივალასე გადავიღე და მემიებს დაკარგავენ შენახე რომ დაიფანტებიან იქიდან რა აი რა იქ დერეფანში ცალკე ხვდებიან ნუ არ ვიცი რა ორი ხელით მართმა ბატონო გუბას ბატონო გუბას მოგესალმები აი საფელნაგვარი არ ვიცი რუსებს ხო აქვს სტრანალიზ და ეს ფერი კამერები არ უყევია იმის არა არა დააყენებენ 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 ბატონო ბიძინა იქ თქვენ ზურგს უკან თქვენი დეპუტატები გვესალმებიან ჩვენ, ამიტომ დააყენეთ კამერები. ცუღლუტობენ და ღალატობენ. მე ხა ძალიან ერთი გახარია კი არა გავთ, კაცო, გამოტენილია გახარიებით იქაურობა. ძალიან ამიტომ დააყენეთ, ასე არ გამოვა ბატონო ბიძინა. ეს მაშინა ყობახიზე გუშინ ისე წერმეთქველობდა ხა მართალეონები არ წარმოგიდგა მაგას. არა, ყობახიზე არის რაღაცა, მაგრამ
ისე არ მოხდეს, როცა კიდე რაღაცა შევიდა რედაქტორობა არ მოხდა. აფთან ურბანოსთან რო კალაბრიელ ბერი ჩავიდა იმას გასა. აი ვიღაცა ვიღაცა ვინმე კალაბრიელი ბერი. ის თავი ორზე რა ას კომედი შოუა. ვიღაცა გამოვიდა არ ვიცი რომელი გასა. მეუნებ არა უსმინე მაგას კობახიძე შავი ჩიჩილაკი არის. და არ არის არ ჩავი ეგ არის ტოში ტოშიბა ეგ არ არის ადამიანი ეგ არის იაპონური რობოტი შუბთა ტოში სადღაც ნაყიდი აქვს იაპონიაში. არ ვიცი რაღაბიძინა ვიყიდა მე. ვერ გაარჩა ხალხო და მაგნაირები არიან. ხო ქანა. ტოშიბა არის რა. არა იცი რა იყო საშირი ხა ბე ინგაც რა საწვევიან ხო უყურებ რომ გახარია დასაჭერი არიო. რა დაწყი რაღაცას არა პოლიტიკური გაცხადება იყო. ის შეთქმულებიო ვინ იყვნენ სახელდა გვარები არ ვიცითო მაგრამ იყვნენ. აი ორღობის ჩორებზე აყოლილები არიან. ორი პასუხი, ან ძალიან ნაზირალები ხართ, ან ძალიან იდიოტები ხართ. ამ შემთხვევაში ჯობია რომ ნაზირალები იყოთ. იმიტომ თუ ასეთი იდიოტები ხართ და ბრიყვები ხართ, მე გაძლებთ რომ გარანტიას რომ სოფლიოს ისტორიაში შეხვალთ რა. რაღაცას დავწერ თქვენზე. ეს პერიოდი, აი მესამე გასა. დავწერ აუცილებლად. ბიზინა სტრატეგიულად შეესწა რომ მესამე და ძა. ქართლის ცხოვრებას გავაგრძელებ თქვენს გამო. ესე მართა გასაგრძელებელია და ძველ ქართულ სურათებს უნდა ჩადო მაგაცის უყედა. არ უნდა სურათის მინიატურების დახატვა შეიძლება. არა, ყურა სამართლია ესე. უცხელად გეუნები ახლა. სარაკო ბრიყვები. ან ორივე ერთად არის რა, ბრიყვი ნაზირალები. არც ეგ არ არის გამორიცხული. შეიძლება ასეც იყოს. ბრიყვი ნაზირალები. ყველა მიმართულებით აგვაქ არის უკუსვა. არ არის იცი აი ჩანან ენერგიული ადამიანები. რაღაცის გამოსწორება მაინც უნდა. უნდა გაკეთო. რა გამოსწორება, რის გამოსწორებას ეძახიან თავიანთი ნაცნობების დანიშნას. აღარ უნდა ნამთავრო. ტენდერები არ არის, ეშინიათ. ჯო ამ ოპოზიციას ვერ გავაგებია, ვერაფერი რომ შიში აქვს, ბიჭო, შიში. შიში აქვს იმ კომისიის, კომისიის, ახლა რომ ის დღეს პროკურატურა მეს განცხადება, რომ გააკეთა, ეს იყო მათი ჭკუით ესა, რა ქვია, პრევენცია. შიში აქვს ანტიკორუფციული კომისიის. იმიტომ რომ დავიბარებთ ministrებს, მათნათესავებს, სიდედრებს, იმამრებს, ძლებს, მულებს, შილებს და ასე შემდეგ. დავიბარებთ რაიონიდან, ყოფილ გუბერნატორებს, გუბერნატორებს, ვიცე-გუბერნატორებს, მათნათესავებს. ამითი ცხოვრობენ დაახლოებით 9 მილიონი კაცი ყავს ხელფასზე. და სულ ყველა არის მონაწილე ამ კორუფციაში. და როგორც კი რაღაცას დავიწყებთ, დაათქვავენ მოყვებიან ყველაფერს. მე არ ვიცი შენ უყურე თუ არა, გუშინა. ხალხო, აი მოდი რა დავთვალოთ, ეს უნდა თქვა. ძვირფასო ქართველებო, გადავიდეთ ციფრებზე. დღეს საქართველოს აქვს 35 მილიარდი ლარი ვალი. ოღონდ რა ხელაზე გავედი. 35 მილიარდი. ეს არის დაახლოებით 10 მილიარდი ამერიკული დოლარი. ცოტა მეტი. 10 მილიარდშიზე ვარ. დაახლოებით 3 მილიონი ვარ ჩვენ. მიშა რო წავიდა 2 მილიარდი. თითოეულ ჩვენ თაგანს, ვიფაშო ქართველებო, თითოეულ ჩვენ თაგანს, ვინც ქუჩაში დავდივართ, ვინც სახლში ვართ, ვინც მივდივართ, მოვდივართ, ვინც ვზივართ, ვინც წევართ, ვინც ციხეში ზის. ვინ ჰაერში დაფრინავს ამჟამად თვითფრინავით მიფრინავს 3 მილიონს თითოეულ ჩვენთაგანს გვაქვს 10000 დოლარი ვალი გადასახდელი. თქვენ არ გადაიხდით და ჩვენ არ გადავიხდით, ჩვენ შვილებს ძმრათ ამოადენენ. ამოადენენ გობას ყოველ განაგრძეთ წინ მისას შიშით დროშაზე ხო გაწერია. მილიარდ დოლარს კრედიტი დააქციეთ ქვეყანას შიშით და ფობიებით. მე ახარ ვიცი გაყევით ამ ავადმყოფს, ამ პარანოიკს. რა განცხადება გააკეთებია დღეს პროკურატურას? ნა შიში არა. ეგ არის ბიზნეს დავალება, ეს არ არის მათი პარტია. აა პარტიას რა შეიძლება ბიზნეს ის არის რომ არიქა მოდი იქნება პროკურატურა პროკურატურამ თვალი ჩაგვიკრა რომ მოდიო რა, კიო, მარა არაო რა. არ გვინდაო ეს ამბავია. შეთო კომისიის ეშინიათ. თამარ ჟვანიაზე მინდა გითხრა უბას. ეხლა 3 თუ 4 შევიდა და თვითო წევრი უნდა შევიდეს არჩევნო კომისიაში და 1.900.000 ლარს ითხოვს თან უტენდერო და უიმოდრო პირობები შეუფნათ იქ რომ იჯდნენო. სკამი უნდა იმას მეტი არაფერი და 1.900.000 სკამები რადგინდა? რა არის კომისია როზის იქ თუ კი იჯდნენ 13 კაცი, ახლა 17 კაცი და 3 თუ 4 სკამი გაქვს და სამატებელი და ეს ხალი არის პარანოიდი, ბაცო, თან 1.900 მოითხოვ, ახლა 1.900.000 და არ
შეიძლება ის უპრაღონოდ ფულების პრანტა. აი მეექვსეულში რომ შეგვატრევენ. მერე განვაახლოთ 200 წლის მერე ქართველებმა განვაახლოთ ანკარაში, თეირანში და მოსკოვში სიარული. მიდით მოვდივარ ქართველებო, მე მაინც აფერი არ ვიცი. აი ევროპაში წესიერ ქართველები მოვლელებად მუშაობენ. და უწესო ქართველები არიან სუპერმარკეტების ქურდები. მეტი მეტით ვერაფერი სპეციალობა ვერ მოიპოვეთ იქა. ასეა. ალბანელებს ჩავენაცვლეთ. ალბანელები ცოტა ზევით აიწია. კი, სხვა. ალბანელები ევროპაში უფრო დიდ სუპერმარკეტებს ტეხავენ, ქართველები პატარ-პატარა რაღაცებს იპარავენ იქა. აი რა დასამამია, ძალიან ბევრი. ძველი ქრისტიანული, ძველი კულტურის ხალხი ვართ, ვინ გაგვიბედავს ჩვენ რამეს? დავდივართ ჩოხახალუხით, იმავშვები, თამაშო ვის ვებრიკები საერთოდ. ესე მართა ვიცი. ყველა ჩვენზე ძლიერია. კი. ყველა. სოხე. ყველა არის ჩვენზე ძლიერი. მაგრამ მართა იმათგან არა. ეს როგორ გაგვიბედეს, ის როგორ გაგვიბედა, გარეჯ საქართველოს და გელათი ჩამოეგცა თავზე. ამ პატრიოტ ქართველებს. რა სწორი ხარ. მართა ესე. აი ასე არის, სეზონური განწყობების საზოგადოება ვარ ჩვენ. Ну, по შეთქმულებას. Арგი არ გამო. იცი რა არის 1.8 მილიონი. ვითომ მამაცები არიან, ახა იომეს სისხლი დაყვარეს, ოფლი გაიღეს, ისქნეს, ისქნეს და ნუ აღარ მოვერიეთ რა. მეხუთე კოლონა. გამომძრალია სულ ყველა, სოროდან, შმორიდან, ჭაობიდან, ტყიდან, სულ ყველა მეხუთე კოლონა გარეთაა გამოწვეული. ვეღარ გაიგებს მე. ზოგს ანაფორა აცვია, ზოგს შარვალი აცვია, ზოგს კოსტუმი აცვია, ზოგს წვერი აქვს, ზოგი უძვეროა. აა ყველა ერთია. ერთი არის, სორი ხარ. შევყური არის ხვის ქორებაზე. მაგრამ მაინც მასე არ იქნება, როგორც თქვენ გონიათ. მაინც არ იქნება მასე. 60% წინააღმდეგე. კრიტიკული ზღარი გავლილი აქვს ამ ქვეყანას უკვე. ეს არ არის მე შევგებს უდღეურ ქვეყანა 32 თვეში რომ დაწვა. აბა ფაქტაობა გაზრდილია უკვე და ეს გაზრდილი თაობა უკვე თავიშვილებს დიახ. აი ხო გააყალბე სამათო. მაინც ადმინისტრაციული რესურსით მუშაობდა თბილისში 60%-მა უარი უთხრა ქართულოსნებას. ე დიდი ძარღვაა. ხო და ოპოზიციის მიქარვა მაგაშია რომ მოგებული არჩევნები წავარგეთ. მეტი შეეძლოთ ხო? მეტი შეეძლოთ. მოგებული არჩევნები წავარგეთ. ერთი დიდი სია რო ქონა და ახლა იქნებოდა სხვა ხელისუფლება. აჩკარად, აჩკარად. მაგრამ კომბინაციები, ჩუქურთმები, რთული, რთული იმდენი, იმდენი მანევრები ატარა ოპოზიციამ. ჩემი ჩათვლით. თუმცა მე სხვანაირად ვფიქრობ. ყველაზე ნაკლებად იმას შევნებოდი, რომ არ შეიძლება. ისეთი მანევრები ვატარეთ, რომ ბოლოს დაგვემართა ნაკლებების გადახლართვა. აი ეს არის. ათარასაში. გამზადებულია, აგი როცნება არის დამხობილი გადაღუნული, დაფშნილი, მორალურად გატეხილი, მათი ბელადის სადარი კაც შვილმა არეცეს. სხვათაშორის დაუკვირდით ერთ რამეს. ქართულ პოლიტიკას, დღეს ქართულ პოლიტიკაზე და საქართველოს მოსახლეობის განწყობებზე სამ კაცს აქვს გავლენა. ეს არის პატრიარქი, ეს არის მიხეილ სააკაშვილი და ეს არის ბიძინა ივანეშვილი. სამივე არ მონაწილეობს ფიზიკურ არ ჩანს. ისე არ ჩანს. ის იმას არ უშვებენ ქვეყანაში. პატრიარქი ასაკშია და არ ჩანს და რატო არ ჩანს? არის 1000 ჯორი, 1000 მართალი და ბიძინა ამჟამად სადარი არავინ არ ეცეს. შეიძლება იყოს წალქვეშა ნავში სადმე. აბასტომაშია ძილი. ან სადღაც იყოს ვიღაცა შამანთან ერთად სალამურზე უკრავდეს. შერა ოფერი. ან ხეზე იყო შემოხეული სადმე. თუ ენერგია მიიღოს. კი, თავი აქტიურია პირებს ცხოვრებას. არ გადაამრია. კი, კაცო. ეს ისე თავდაბურად ამბობს, თორე უფრო მეც გეგმავს. ამორიცხულია. უფ, რა არ გამორიცხულ და აქცია ყველა. ყუაზე რო ვერ არ ვერატყო. ნერვოზია კაც უკვე კაც უკვე, ანგრევს ორგანიზმს. ბეჭო, ფარის იყოს შეიძლება იცოს 20-ზე, მაგრამ არ არის ესე რა. აა, ასეთ ქვეყანა ვართ რა. ოი. სწორად არის და ის ამომყვანი ბიძინა. ის ამომყვანი. ე, მიტრა. მიტრაიზმის ახალი სახეობა არის. აუ, თავის ქურუმები ყავთ გამოდიან აგერ ტელევიზიებში. ხო? მობედები ყავთ, მობედინ მობედიც ყავთ. მობედინ მობედი გაექცათ, გახარია. თავარი ქურუმი.
საჩხერიზაციას როგორ პირებდა? საჩხერე ის სანატრელა და ხო აბრალებ კაცო, საჩხერიზაცია. მე სააკაშვილს თავს ვესხმოდი სინგაპური როგორ გაუბედა ჩემს სამშობლოს. საჩხერის მე ესე საჩხერეო ბიჭო. საჩხერე იქნებითო სულ ყველა. ერთი თვისი ვიყავი. ჩემს სამშობლოს ნიშა როგორ გაუბედა სინგაპური როგორ აკადრე. ო ეს გაბრაზებული ვიყავი რა. Ну, реально, сяр же напав карту ара укараскецлевс. Ყველა შენობა არის დანგრეული. ეს საჩხერე არის ზე. მის გემონებაზე აქვს ვიღაცას რო არიღებდა სახურებს, ზოგსაძლებდა აგურისფერს, ზოგსაძლებდა ტრანსპორტს. ასე, ეს სახლებზე არ ვიზახეს. ცენტრი რაც არის? ხო, არის ზე. დავალი შტავესტილება დარჩა. საჩხერე არის აკაკის სამშობლო, ჩემთვის ბიზნეს სამშობლო ვისაც არის ხეხართ მან თავმოყრილები რა. სესტაფონი უფრო კეთილმოწყობილია ვიდრე ის საჩხერე. ზემოიმერეს. რა მოეწონ ამისთან ამ გახარიას არ ვიცი, არ ვიცი. არა, გახარია, გახარია, ცალკე პრობლემა იქნება რა. არის ეხლა ჩვენი პრობლემა ნამდვილად არ არის, იჯავროს ბიზნესამ და კობაფიზებ რა. ეს ხელონურად შექმნილი ტიპები კაცს არაფერს არ მოუტანენ. ეს იმათ. იმათ ამას ვერს არა ჩემოკარგო ხელოვნური გაკეთე თუ ხელოვნური ოპოზიცია აქ ვერ ხარობს ხალხო გამორიცხულია სორი ხა ვინც არის რა ბერწია რა ხელოვნური ოპოზიცია მართლა კი ყველგანაც შეშნეში რა ოპოზიცია შეკრეს და ტანკები და მთელი ამბები რა ასხადომაზო გადაუარა ყველას მე არ არის ასე ამიტომ იბოქსაურ შეგნე ძლივს მაგას მოესარო რომ სამოქალაქო ომი აქვს პოლიტიკო ახლა არა და ომი გონია გუბასანი კიძეს თელი საათი ლაპარაკობდა გუშინ ინგასთან შენს გაიცი ესა ქართული ოცნება მეთქი სახელმწიფო გადატრიალება უნდა დათო პოლიციელებსო და ოფიცრებსო სამხედროებსო რო გითხარ რომ სახელმწიფო არა სახელმწიფოები არ ვიცით ნორმალიტი ვარ აწვალებ საერთოდ თქვენ ა აწვალებ ხო როგორც ჩანს ვერა თეულები არ არისა ყველა ბომა აკრიახთ ახლა ბიზნეს საქათმე ტროლებო კრიახი ქათმებო რა ამბავი გაქვს სოციალურ ქსელებში? მართა, მე არც ნარკოტიკია უკვე ბოტობა ადამიანისთვის. ვიღაცა რო არ განლაზღოს არ შეუძლია. მალე უფასოდ გამუშავებენ ჯერ სადახარ. მისიაზე გადაგიყვანენ. ია. ჯერ სადახარ. ალბათ შეხვაში მე ყველაზე უფრო აიციაი და დავის არი აი არმესია მონა ეს ოქტომბერში რო ომი იყო იმაში. არაბახში აიმა გადააყირავა დათო ყველაფერი აქ ხო ვერავინ ვერ გაიგო აყირავდა ყველაფერი სხვა რეალო თურქეთი მობრუნდა შენ გამომიყარე რუსეთი აზერბაიჯანში შევიდა აზერბაიჯანმა ტერიტორია დაიბრუნა და ეს ერდოღანი რო ჩავიდა და შუშა საერთო თურქული წმინდა ქალაქი ნუ ახლა შუშა ითქლება ეს აშუღების და ენის ის არის აზერბაიჯანული თურქმანული პოეზიის ცენტრი იყო შუშა შუშა ამათთვის. აი ჩვენ ასეთ უფრო ქუთაისი ალბათ იყო ყველა პოეტი იქ იყო რა. შუშა უფრო მნიშვნელოვანი კულტურული ცენტრი ამათ. ჩვენ არა გვაქვს ასეთ კულტურული ცენტრი. აი ხო, პაიდოღანის ჩასვლა ნიშნავს რომ ეს ცხეთა რელიგიური ცენტრია თორემ უნდა იყოს. ეს თავება რა მან რო იქ ესე ტექსტები და ხეთქა ეს ნიშნავს რომ ეს აზერბაიჯანული პოეზია რომელიც საკმაოდ გვიანდელია რა თქმა უნდა სპარსული პოეზიის გავლენით შეიძლება მაგრამ წინვალე პოეზია. აგზელება აბაჟურად ირანულისაა შემაგობას სტატისტიკას გეტყვი ხო მე სულ არა ვარ არც მე ვამბობ შუშა როგორ მნიშვნელოვანი აზერებისთვის რა. ახლები ვიცი მაგრამ ერდოღანის ჩასვლა იქა აქტიურად ნუ არ ვიცი რუსებთან რაღაცა ის გადადგა. ვიფასო ქართველებო, ჩვენი მეგობრები იქნებიან, მოემზადოთ ვიმეგობროთ. მათი ენები ვისწავლოთ, რუსული გავიხსენოთ. აუცილებლად დაგჭირდება. გვამღერებენ შირაკას ტრანამაი არაბნაიას რა, ასე თუ გავაგზავნებთ. იცი რა არის გვაზ წირა გვამღერებენ. აი რუსეთი, ირანი, თურქეთი, ჰაბურთი ჰამოედან ვიფასო ქართველებო, ვიღაცებს თურქებს ყარ მოგწონთ. არ მოგწონთ. ერთად ვიქნებით. ერთში გამოვიდა მაგათი ეს რა ტექსტები არის. კავკასიაში ყველას თავს ჩარტმულები. ო, ჩვენ აღვოშთით თავს ჩარტმულები. ბიზნეს იმედად. ბიზნა დაალაგებს. აიმე. დაალაგებულია ბიზნეს. არ გავაღიზიანოთ რუსეთია და
Ne, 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 Tu çatılıt emigrasyas, ori tertiary aka. Amar çemirşi samot stormotsi iqo. Esegi ra çaatares, ar vitsi, qvella, qvella is gamoizaxes kudiane da is albat ra. Ro es archevnebi moegot, kho, ver moiges mains da. Garetas tu davimatet. Garet rats kartuloba, es albat 70-75% jamrtelia. Da es 25% გამაგრებულია ბნელ გამოქვაბულში და პერიოდულად ისურის ქვას იქიდან. მეტი არაღი არ აქვს. ცეცხლის დამთებაც არ იცის. მიცი რას ვაკვირდები გუბაზო. ახლა მაინც სამი კვირაა თქვენ პარლამენტში ხართ. თქვენ უფრო ნაკლები. სამი რა, ოთხი, სამი დღე ვიყავ მარტო. არ არის თქვა მინდა იცი. აი, ნუ ზოგადად რა ჩანს კი ხმაური არის, მაგრამ აი სამი ესე თქვა და რაღაც დოქტრინა რას დაგიდოთ მიშება. იმას ბრძოლა უნდა იცი. Dato გასარკვე მე გეტყვი რაც არის თავარი გასაკეთებელი პარლამენტშიც გამოვა საქმე და ყველაფერი თავარი არის სტრატეგია ავირჩიოთ ახლა ოპოზიციაში არის ორი ფრთა ორი ნაწილი ერთი რომელიც აპირებს ბრძოლის გაგრძელებას და უნდა რიგ გარეშე არჩევნები და არის მეორე ნაწილი რომელიც არც ბრძოლას აპირებს არც რიგ გარეშე არჩევნები უნდა და რამე რო იყოს პარაზიტირებას გააგრძელებს ოცნების ხეულს. ხალხო 100-ია ეს. კი 100-ია, მაგრამ ცირესობა არის. ვისაც გააგრძელება გვინდა ბრძოლის მოუწყდეთ ამათ უკვე დრო არის ხალხო რა. არ უნდა ეს თავპატიჟი რა ამათ რა. დავანებოთ რა თავი. რისკავენ ხო თვითონ. გარისკონ ღმერთმა ხელი მოუმართოს, არავის ცუდი არ გამეხარდება. მაგრამ ვიცი რომ შემდეგ არჩევნებში არც ერთი მათგანი აღარ იქნება უკვე. Arts mati partiyebi aga moisreba qvelaperi. Da vinc vapiret gadgzelebas bzolas imistvis ro tsvlileba moxtes qveqanashi mouqarot da moviqarot tavi da davaqenot gamsvleli kandidatebi sadats aris. Tbilisi, Kutaisi, Batumi, Zugdidi, Rustavi, Telavi. Realuri shansia ro davdot bejebze. Ai am gasuli archevnebis monatsemebitats ki. Realuri şansı yarı. Da Tbilisi tu zavartvit da Kutaisi tu zavartvit. Es raçavogi saxelat. Xalqo 80% ya am kveqnis. Es darcha gori sadats ikats ari seriozuli şansebi da darcha akhaltsixe. Medi raga ari sakartvelo da didi ari marneuli, ratkma unda. Mosakhleobet. Esa tsentrebi, esa kherkhemali am kveqnis, raçavogi saxelat. Sorry. Da realuri şansı yarı da. Saertot 53% ki yara. Tbilisi'z meritu opozisyoneri gaxta xalxo im tavitve ukve moxteba rigareshi archevnebi. Raga sheineben tavs daishlebian ver miagneb. Medzebari zaglebit ro edzebo ver miagneb. Ise daishlebian. 4 tve darcha mere amarchevnebande goba tsam. Ukve gamochtnen, ukve rekaven. Უკვე ვიღაცებს აგზავნიან, ძველ მეგობრობას იხსენებენ. გახსოვს, რამდენი წინდა კაცო რიქში არიან ჯამდგარები. აა, რას გაინტერესო? მოუწევთ. მოუწევთ და მოუხშირებენ ასეთ რაღაცებს. დასათავებელი ეს ერთპარტიულობა, იცი, საზიანო აქ ქვეყნისათვის. ეხლა დღეს ის ხალი რო გამოვიდა, ეს ყოფილი ის რო არის იუსტიციის საბჭოდან. Kamusuli, gautav da vada. E, 59, mosamarte, şetenes, arari rez, kargi gubaz. E, pakira sabot. Diagnozi ik, ukuem tkitzteba sabolot. No, eseri, zisut. Ukue, im evropelepsats, goni atroa, gori mkhare roa, ragatsa ori, ganskhovebuli ideologiis da kontseptsiis khalkhi vart. Da, imat khoar jerat, ro ak sheilo banditi martavdes. Ixilon, nakhon. Ხოცერენ უკვე რომ რატო შვება ქართული ოცნება ამას. აა, ვო. ესა ტაქტიკა როცა არის საუბარი. ასე შეიცვალა ტაქტიკა. რახან ქუჩაში არ გვინდოდა გამოსვლა, ამიტომ სხვანაირად უნდა მიუდგეთ ამას. და ოცნება სურვილი ქონდა რომ
ნაცმოძრაობა გარედაეტოვებია დანარჩენ შეერეკა შიგნით და მე ნაცმოძრაობა მორალურად, პოლიტიკურად და ფიზიკურად განადგურებია. ყოველ შემთხვევაში გუბად ბაბა და ეს დანარჩენებიც აყაღანდით ახლა თუ გინდა თუ არა და ჩემი მეგობრები ხარ დანარჩენები მიეხმარებოდეთ და მე არ ვიცი ახლა ეს რა გახაჩილი ოპოზიციური ესე თქვა ყველა არა რასაკეთებს მაგრამ გუბას აი ახლა გუში ვალერის ველაპარაკი არც ორად არ არის გახლეჩილი არის აი ასე სტატიკურ მდგომარეობაშია ერთი ნაწილი აპირებს ბრძოლას ვიმეორებ დიდი ნაწილი აპირებს ბრძოლას მეორე ნაწილი აღარ აპირებს ბრძოლას მარტივი მიზეზის გამო დათო იმიტომ რომ ნებისმიერ რიგ გარეშე არჩევნებს ჯერ ხო ცოტა აიღეს არ მინდა ახლა ჩამოსახელება კაცო ანუ ხო ყველა ყველა გამოვიცნობთ ბევრი არ არის იმასაც ვერ გაიმეორებენ კი მაგრამ არ იცი ამიტომ პირობებს კი არ უნდა აყენებდნენ მათი მთავარი პირობა უნდა იყოს რომ პარტიული ინტერესები გადავდოთ ახლა და სახელი და გვარებით ვიბრძოლოთ სახელი და გვარები ქუთაისში ვიც იყრის კეთ იმის სახელი და გვარი უნდა ვიცოდეთ და არა პარტიულობა ხალხმა უნდა იცოდეს უნდა იცნობდეს პატრიშ უნდა წემდეს აგუბას აქ ჩემთან იყო მამუკა ხაზარაძე და დაიწყო მან ასე თქვა და რეგიონებში ლაშქრობა საინტერესოს გეტყვი პარლამენტის ბრძოლა ეს 3 თუ 4 თვე არ უნდა გაჩერდეს ის 3 პოსტულატი, რაც მიშელმა დავიდო მართსაჯულების რეფორმა, ანტიკორუფციული რეფორმა და ეს საარჩევნო არაფერში დოკუმენტი არ დევს მოსაწონი. ძალიან ზერელი ჩემსაც და ამ პროფესიონალების დეფიციტია ამ პარტიებში, ვინც შევიდა იქ გადა. არა, ბევრი აკლია. კარგი იქნებოდა რომ შემოსულიყვნენ ის ადამიანები, არ მინდა ხა სახელი და გვარი. ბევრი ასეთ ბევრი ასეთი, აი ისე უაზრო ჩავატარეთ ეს წინა საარჩევნო ამბავი, რომ თვითონ ამ ადამიანებმა რომლებიც გამოცდილებერე თვითონ დაიტოვეს თავი გარეთ. ეგეც არის. გამოგონილი რაღაცა მრავალფეროვანებისა და იმის მითით რა. აი იყო შანსი ერთი დიდი ბლოკი დავანგრევდით ყველას, ყველას თავისი ფრაქცია ეყოლებოდა. სხვა შეს მაგას როდის ვამბობდით? და ვამბობდა მიშა იძახოდა იქიდან გაძლო ჯვარზე გააკრეს მე შენ და ვალერ გელბახიანმა დაუჭირეთ აგიდა მხარი. მე ზარავის ხმა არ მოუღია. სამნი ვიყავით, ა? ყოველ შემთხვევაში ძალიან ცუდი მოხდა ეს ეგობა, ძალიან ცუდი მოხდა. ჩვენ ვერ შევასრულებთ აი ეს რაც მიშელმა ესე თქვა და შემო. ჯო გაფო მოგებული არჩევნები ვერ გავიფორმეთ. მოგებული არჩევნები ვერ გავიფორმეთ. ანუ და მართლა ორი თვე გაგვეძლოს, თუ სხვა სიტუაცია იქნებოდა. კობახიზე თავგადაპარსული ივრიდა. მადლობა გობას ამსაუბრისათვის. მართლა მადლობა და ყოველ შემთხვევაში ხალხო ძალიან ცუდი კვირა იყო. მე პირადად აი საშველად დავითხოვნე. არ მომეწონა ბაიდენისა და ამ პუტინის შეხვედრას. ხო, მაგრამ არც ისე არ არის. ხანდახან არ გადამეტებული მოვლოდინებს და ხანდახან არის ესა, რომ დავიღოთ. აბა, რაც არის, ჭორვილას რატო უნდა მიეხმარო? საქართველოს ძლივს გაიგებს, აღა ჭორვილას ვიღა გაიგებს იქა, კაცო. ხო და მითუმეტეს. მიშამ გააგებია ის საქართველოს, თორე ეგონა თავიანთი შტატი, კაცო. რო ელაპარაკებოდა იმ ამერიკელებს. სწორი ხა. მადლობა გუბაზ ამსაუბრისას. მადლობა და მე მაინც მინდა რომ ოპტიმისტები ვიყოთ ხალხი. კარგად იქნება ყველაფერი რა. მადლობა, მადლობა გუბაზ. ჯვარცმის მერე მოდის აღდგომა ყოველთვის. ქრისტიანები თუ არ და მორწმუნეები და არა ესე ფარისევლები ყოველთვის ვიცოდეთ ჯვარცმას ყოველთვის აღდგომა მოსდევს. როგორ ჩანს? დაგველოდეთ ხალხო 10 ნახევარზე ნინო ჯანგირაშვილთან ამ თემებზე იქნება საუბარი საშინელი კვირა იყო საშინელი დღე იყო დღეს ეს ვიღაცა ყარაბაგულუაშვილმა ისეთი ეპისტოლე წაგვიგითქვა. მე გონი არის თუ სკოჩეს მე საკუთარი იქ იმდროს კონფერენცია. შემეწოდა, აი ცი არასწორია. რა რაღაც ზეგოს არის თიყო რა. აი რა. გული ვითკაცი იყო. საერთოდ პროკურატურა არის დათქურის მაქალა და ეს ბიჭიც არ წესიერი არ ზად. არ ვიცი რა. ყველას თავის გზა აქვს რა. ეს კაცი შულებს არ უნდა ლაპარაკო. ბიულეტაზე გასულიყო არა იყო ეს თა. არ ვიცი მე მე საერთოდ საშინელებაა დათგონის მანქანა სადაც არის იქ ბოროტება. არა რა დათგონის რა. პროკურატურა დათგონის მანქანა აბა. არიან გამორთულებს ეფსელი და არიან გამორთულები ბიზნეს იმას რო უყურებ. ო ის ისევ ჩამოგივარდა გუბას ისევ ჩამოგივარდა პერპიჩკა და გამიში ეთერი ისა მისულდება საინფორმაციო მომადგა. მადლობა რომ გესტორე გემშვიდობებით ხალხო ორ შაბათამდე კარგად ბრძანდებოდეთ მე პირადად და 10 ნახევარზე საინტერესო დებატები იქნება კავკასიაში კარგად ბრძანდებოდეთ